როგორც ან ხარ დიპიჩ დაიძენენ პილოტები პრინციპში სოხაძე არის პირველზე ტურიაშვილი გადასულა მეორე ადგილზე წინვალე და ბრიდონაშვილია მესამეზე როგორც ან კაჭარავამ დაკარგა აქ პოზიციები მაგრამ კაჭარავამ ერთი აქ მოიპობა უმალვე გადავიდა მესამე ადგილზე და ტურიაშვილს ახლავს ლიფტრიპში ამოუდგება დავახიჩილა ორი პოზიცია დაკარგა O, აქ რამდენი თეთრი გოლია, რამდენი გადამხრუჭება ი კონტაქტების კასკადი მივიღეთ, მაგრამ სოხაძე პირველზეა ინარჩუნებს. თავის პირველ ადგილს ტურიაშვილს და კაჭარავას შორის აქ როგორი სერიოზული ბრძოლა გვაქვს, ძალიან ახლოს არის კაჭარავა, ასევე ბრიდონაშვილს უტევს ჯავახიშვილი, ძალიან ხისტად და ვირტუალური უსაფრთხოების მანქანა. რასაზე საინტერესოდ არიან გადანაწილებულები. ხო, ამასობაში გაქრა უსაფრთხოების მანქანა ვირტუალურ გულისხმობს. ხადია მიმინოშვილი იქ მაკლარენთან არა, ეს მახარაშვილი იყო. და აქ როგორი სერიოზული ბრძოლები გვაქვს ორივე ფერარი როგორი გააქტიურებულია. ერთმა მაკლარენს გადაასო, მეორე უილიამს სოხაძეს უსწრაფესი წრე ამასობაში 1:46:215 მიათასები 4-ია გასხოვება. მეორე ადგილთან აშკარად ანელებს ტურიაშვილი კაჭარავას. ამასობაში მახარაშვილს იქ როგორ უტევს ჯანაშია აქ აი ამ სტორ მონაკვეთზე ამბობდი სადაც ბევრი გასწრება უნდა მიგვეღო და ერთი მინიმუმი ვიღეთ ვაშა ჯანაშიას შესრულებით რომელმაც გადაასწრო მოკმედ ჩემპიონს. ეს ყველა გილაც დააჭირა. ო, აქ მეორე ადგილისთვის რა ხდება? სამი პილოტი ერთად სტორმონაკვეთზე. კი. ოთხი პილოტი გვერდიგვერ. კი და ბრიდონაშვილი რასაკეთებდა და ამასობაში კონტაქტი კაჭარავასა და ტურიაშვილს შორის. და ბრიდონაშვილმა უბრალოდ რა გააკეთა? რა ტრაექტორია დაჯობა ახლა ყველა სოხაძის გარდა და გადავიდა მეორე ადგილზე. ვირტუალურ დუბლზე მიდის ასტონ მარტინი, ამასობაში ფერარისა და მერსედესის ბრძოლა ყვავ. ეს ლუკა მახარაშვილია ჯანაშიასთან რეები ხდება ტრასაზე. აქ ხედავთ ნაპირის ნაწილები. ლუკა მახარაშვილი სარგებლობს ამარეულობით და მესამე პოზიციაზეა, მეცხრე ადგილიდან. ანუ ეს სტარტი იყო სრულიად წარმოუდგენელია. 4 მრბოლელი გვერდიგვერდ ბატონო შეტევა, აქ შეტევა ჯავახიშვილის შიდა ტრაექტორიაში აღმოჩნდება სავალუკასთან და საბაჯეჯურობით გადადის მესამეზე გან შეტევის საშუალება ექნება. მახარაშვილს მაგრამ რამდენად შეძლებს? ძალი დროშები მეორე სექტორში. აქ გაქრა ყვითელი დროშები და უკვე შეტევის საშუალება ექნება მახარაშვილს, ასევე ფრთის გააქტიურების საშუალება, მაგრამ მანძილი მე მგონი არ არის, მაგრამ გარისკა, როგორ გარისკა? სად ჩაუძურა აქ მახარაშვილი ჯავახიშვილს და რა ბრძოლა მივიღეთ ჩასაბრებულია? ტრაექტორიაში ვერ დაკეტავს ჯავახიშვილი ლუკას და გოჩიტაშვილმა კინაღამ დაკარგა კონტროლი აქ ზიგზაგებით. ცდილობს ხადია კაჭარავა ჩამოიტოვოს, მაგრამ ეს ძალიან რთული რამ არის. შიდა ტრაექტორიაზე აქ კიდევ კარგი ბოლო მომენტში გადაიფიქრა კაჭარავა, თორე შეიძლება სერიოზულ კონტაქტამდე მისულიყავით. უფაქ როგორი ბრძვიან ერთმანეთში, როგორ უკეტავენ ერთმანეთ ტრაექტორიებს. მოვიდა შიდაში სლიპსტრიმი, ვისი სლიპსტრიმი აჯობებს? ეს არის საინტერესო. გოჩიტაშვილი გაიქცა შიდა ტრაექტორიაზე და კონტაქტი გიორგიშვილსა და გიორგი კაჭარავას შორის დაკარგა ავტომობილი. გოჩიტაშვილმა კაჭარავაში შორის ჩადგა. როგორც ჩანს ისარგებლა, ისარგებლა, მაგრამ აი ჯავახიშვილი კონჩეტევაზე ცდილობს ახლა თავის პოზიცია დაიბრუნოს გარეთ უშიდა და ჯერჯერობით გარე ტრაექტორია იმარჯვებდა, მაგრამ ნახოთ ბოლომდე აქ შემოვლიცი თითქოს უკვე შეა, მაგრამ მაკლარენი აჩქარებს კარგი იყო წესით აქ შემოვლის თუ არა. ეს არის საინტერესო, რამდენ ფაზიანი ბრძოლა გვაქვს შიდა ტრაექტორიაზე? მინაძე უნდა იყოს წესით, მაგრამ მანძილი არ ეყო. გვერდიგვერდ გაიარა და ვერ ჩაედია მინაძე. სტარ მონაკვეთზე გავიგებთ ახლა ჯავახიშვილი თუ მახარაშვილი და უკან მინაძე თუ კაჭარავა გარე ტრაექტორიით. ჯავახიშვილი ცდილობს აქ შიდა ჩაკედავს, ხადია მახარაშვილი ახლა დაჯვარედინებას ეცდება ჯავახიშვილი და ვნახოთ შიდაში ვინ აღმოჩნდება პირველი. არა, მახარაშვილმა ძალიან ჭკვიანურად ჩაკედა, მაგრამ რაც აქ ლუკამ გაუკეთა სადაც გადავარდა ლუკა და მიარესი კი აქვს გააქტიურებული იქ ჯავახიშვილს და ეს ყველაფერი დაეხმარება სწორედ მას და არა მახარაშვილს. რომ ვეღარ შეუკიდა, ვეღარ შეუკიდა მიარესის. ხედავთ მატარებელს ვერ არის უკან.
ამოთ ეხა აკაო რედბული რედბული ტურიაშვილი ნუ ცდილობდა და კონტაქტის გარშე გავიარეთ რა საკეთებს აქ კაჭარავა კაჭარავა ცდილობდა მაგრამ ვერ მოახერხა კინაღამ კონტაქტამდე მივედით კლავა კინაღამ მოცურდა მიმინოშვილი ნახოთ აქ გაუტოლდა ტურიაშვილს კაჭარავა ჯერჯერობით წყვირით წინ სლიპტრი მიაქვს ფერარისთან ო აქ დაცდილობდა შეძრომას კაჭარავა და საბოლოო ჯამში მაინც გადაასწრო ტურიაშვილს ბრავო ბრავო კაჭარავას Hey guys, welcome to the stream. როცა არნებდები, ყველაფრის მიღწევა შეგიძლია. გამოსადე უსაზღრო შესაძლებლობები. Lenovo Legion-ი. მიმინოშვილი ტურიაშვილი, თუმცა ასეც ნუ იტყვი, რადგან ძალიან ახლოს არის მიმინოშვილი გარედან, აქ ნუ ხილად უნდა იყვნენ, ხილად უნდა იყვნენ, აქ როგორ არ შეეხნენ ერთმანეთს? არნებდება, არნებდება ლევანი ტურიაშვილი სარგებლობს ამითი გარე ტრაექტორიაში ახლა ლუკა მოუწევს, აქ თმა უნდა მოუწევს გაზნა ფეხის აშვება, მაგრამ აი აქ შეიძლება აღმოჩნდეს შიდა შიდა ტიბატონო ტურიაშვილი. ერთმანეთს ეტევა და დაცვას უწევდა მიმინოშვილს და აი ეს მომენტი მაგობა აჩქარებით და საბოლოოდ მოიგო კიდეც პოზიცია და გამოვიდა გამარჯვებული ამ ბრძოლიდან ლუკა ტურიაშვილი ორი პოზიცია დაკარგა ლევანი ტურიაშვილი. ცდილობს ახლა ჯავახიშვილი გავიდეს ფრიდონაშვილთან, ჯავახიშვილი გადის ლიდერად ამ ბრძოლაში. ერთდროულად გადის ლიდერად, მაგრამ აი ახ ვერ ჩაჯდა მოსახვევში და ისარგებლა ფრიდონაშვილმა ამ ყველაფრით. ძალიან ლამაზი თავდაცვა იყო. აი აქ ფრიდონაშვილის მხრიდან. აი აქ დაჭირდება ფრიდონაშვილს შესაძლებელი სტრატეგია ხوار იყო. სტრატეგია ხوار იყო ჯავახიშვილის მხრიდან. მეორე დიარეს ზონა და ისევ პოზიციები გათვალეს. პა და აქ გამოდის რომ ჯავახიშვილი გადადის მეორე პოზიციაზე. მაგარწება ჩვენი საჭიერები, პედლები, ყველაფერი. სახ აი პედლებს იყენებენ სწორედ ტურიაშვილი და მიმინოშვილი, რომლებიც აი ესე იბძვიან ერთმანეთში. ტურიაშვილი გადადის მეშვიდე ადგილზე. აა რა ტურიაშვილი ინარჩუნებს თავის მეშვიდე ადგილს და აქ თავისი ფერარი მიმინოშვილი ცდილობს რომ წაართვას ეს მეშვიდე პოზიცია. ოხ, რატო გაქრნენ კადრიდან, ძალიან ცივი იყო ეს მომენტი. და აქ საბურავის საბურავში, რასაც ქვია, მიმინოშვილი ჯერჯერობით გადადის, წინ ტურიაშვილი გადავიდა, შემდეგ მის წინ და საბოლოო ჯამში ლევანმა მოიგო ეს მიკროდუელი მეშვიდეზე ამ მიმინოშვილი. მერვეზე ტურიაშვილი სოხაძესთან ერთად დავდივართ უკვე ბოლო მონაკვეთებს სტარტ ფინიშის ზოლზე გავა ახლა გიორგი სოხაძე რომელიც დიდი ალბათობით დაკარგა კონტროლი და არ კარგავს კიდეც აი ეს ზიგზაგებით მოიპოვებს თავის მეორე გამარჯვება სეზონში დედიზე მეორე მოგება ნამდვილი მეტრონომი ვიდიარა ახლა ამ ადამიანმა და საბა ჯავახიშვილი მეორე პოზიციაზე საბა მოახერხა პოდიუმზე ახლა და ბრავო გიორგი ფრიდონაშვილს აი ეს ჩაკეტა სწორედ სამეულზე სამი ადამიანი ვეყოლება სწორედ პოდიუმზე და ისე იბრძოლა მთელი როლის განმავლობაში და მართლა შეიძლება არ იყოს ყველა პოზიციაზე იყო ეს ადამიანი და ესლა კი ჩვენ პოდიუმის გამოცხადების მერე დისკუსი შემიძლია გადავინაცვლოთ მცირე ინტერვიუ გამარჯვებულებთან ნახოთ სამეულ დიდი მადლობა ყველა მონაწილეს ვინც დარეგისტრირდა და გამოვიდა ონლაინ ჩვენი კლუბიდან ყველგან მადლობა მაყურებლებს რომ მიყურებდით ჩვენ კი ერთ კვირაში დაგიბრუნდებით ბატონო ორ კვირაში დაგიბრუნდებით ორი ეტაპით ზედიზეთ როგორც ახლა როგორც ახლა ამიტომ გველოდება წინ სერიოზული ცხელი რგოლები გიხლავთ ორ კვირაში სიმლექსის YouTube-ზე სწორედ დიასამიძე პარატაპიაშვილი ვიყავით თქვენთან ერთად ლუკა მახარაშვილი ახლა თქვენთან ერთად კარგად იყავით